იჭება ოთარი ვარ გაანეთკარები 43-ე საჯარო სკოლის კარს 5 სასწავლო დღის განმავლობაში უმცროს და უფროს კლასელები აკონტროლებდნენ შენობას მეორე კარიც აქვს რომელთანაც ასევე გასულყვირას მოსწავლეები მშობლები და გაფიცული პედაგოგები იქნებიან ეზოში შესვლა თავისუფალი იყო მაგრამ სკოლის ახალი დირექტორი ეკა გახარია ბავშვებმა არც ეზოში შეუშვეს მოსწავლეებს და პედაგოგებს სურთ რომ სკოლის დირექტორი ისევ მარიამ იგივე ლალი რამინაშვილი იყოს რომელიც პირადად განათლების მინისტრმა თამარ სანიკიძემ გაათავისუფლა თანამდებობიდან ჩვენ არ მიცემთ მარიამის გარდა არც ერთ ადამიანს სკოლაში შესვლის უფლებას. ჩვენ თვალზე მოხდა ის, რომ ამ ქალბატონმა ისე შეაყვარა თავი, ოღონდ მართლა თქვენ არ გეგონოთ, რომ აქ ვინმე ვინმეს მართავს. აქციაზე განსაკუთრებით ყოფილი დირექტორის ყოფილი მოადგილე და სკოლის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე აქტიურობდნენ. დღეში რამდენჯერმე აქციის მონაწილეთა სახელით განცხადებებს სწორედ ისინი ავრცელებდნენ. 53-ე საჯარო სკოლის პედაგოგიური კოლექტივი აგრძელებს გაფიცვას. ჯერჯერობით არ შევდივართ შენობაში. განათლების მინისტრმა მარიამ რამინაშვილი 5 კვირის წინ სკოლაში ჩატარებული 10 დღიანი შემოწმების შემდეგ დაითხოვა. ინსპექტორებმა შენობა მთლიანად დაათვალიერეს და შემდეგ დოკუმენტები წაიკითხეს. თუ კი რაიმეზე რაღაცაზე მთხოვდნენ ახსნა გამარტებას, წერდი ახსნა გამარტებას. ინსპექტორებმა სკოლაში პრობლემები იპოვეს და დაწერეს 27 გვერდიანი დასკვნა, სადაც ჩამოთვლილია სად რა დარღვევა დააფიქსირეს. ეს დასკვნა ბევრი დეტალისგან შედგება და მის კარგად გაცნობას მინიმუმ მისი სრულა წაკითხვა სჭირდება. ამ დოკუმენტს შეგიძლიათ ჩვენს Facebook-ის გვერდზეც გაეცნოთ. მაგალითისთვის დასკვნაში წერია, რომ სკოლას მოიჯარეები ხავს და ზოგიერთი მათგანი იჯარას არ იხდის. ზოგი გარეშე ორგანიზაცია საკლასო ოთახებით უნებართვოსარგებლობს და სკოლას ამისთვის არაფერს უხდის. ზოგი ელექტროენერგიას ხარჯავს და გადასახადს არ იხდის. მეიჯარეებს სკოლა საურავებს როულად არ სთხოვს და ასე შემდეგ. ერთადერთი რაც დარგვევად შეიძლება ჩაიტვალოს, არის 64 თეთრზე ლაპარაკი. დანარჩენი ყველაფერი არის გამოსწორებადი. სრულიად ყველაფერი. აი, შეგიძლიათ მიხვიდეთ, ნახოთ, წაიკითხოთ. იყო გადაცდომები წლიური გეგმების დამტკიცებაში, ფინანსურ დოკუმენტაციაში. სკოლის გათავისუფლებული დირექტორი ამბობს, რომ კონტრარგუმენტები აქვს. თითოეულ ერთგალდებას აქვს თავისი გაბათილების არგუმენტი, აბსოლუტურად საფუძვლიანი. ამ მტკიცების გადასამოწმებლად ჩვენ დოკუმენტში დაფიქსირებული ერთი დარღვევა შევარჩიეთ, რომელიც გარეშე ორგანიზაციის მიერ სკოლაში 6 საკლასო ოთახის უნებართვოდ გამოყენებას ეხება. როგორც განათლების სამინისტროში გვითხრეს, 5 კვირის წინ ინსპექტორები სკოლაში დღის მეორე ნახევარში მოულოდნელად შევიდნენ და სკოლის შენობა მთლიანად დაათვალიერეს. გაკვეთილები დამთავრებული იყო და რამდენიმე კლასში გახანგრძლივებული ჯგუფები დახვდათ. ამავე სკოლის მასწავლებლები საკლასო ოთახებში იმ ბავშვებთან ერთად იყვნენ, ვისაც მშობელი მოგვიანებით მოაკითხავდა. მასწავლებლებთან გასაუბრების შემდეგ ინსპექტორებმა დაადგინეს, რომ სკოლის რამდენიმე პედაგოგი გახანგრძლივებულ ჯგუფებში დარჩენისთვის დამატებით ანაზღაურებას იღებდა, მაგრამ ფულს მათ არა სკოლა, არამედ სხვა ორგანიზაცია, მოზარდთა განვითარების სტუდია უხდიდა. ჩვენ როგორც დაფირავებული მასწავლებლებს გვითხრეს, რომ და გვესწავლებინა. მშობელი დებდა ხელშეკრულებას მეიჯარესთან. 50 ლარი იყო საშუალო და მაქსიმალური იყო, მგონი 150 ლარი. ინსპექტორების თქმით, მათ სკოლის დოკუმენტაცია შეისწავლეს და გაარკვიეს, რომ მოზარდთა განვითარების სტუდიას მხოლოდ 2 ოთახი სარგებლობის ნებართვა ჰქონდა მოპოვებული. ინსპექტორებმა კი გახანგრძლივებული ჯგუფები უფრო მეტ ოთახში დააფიქსირეს. რამდენი ოთახი იყო? 6 საკლასო ოთახი. თითო დაახლოებით 30 კვადრატული მეტრი. სკოლას და ამისგან. 6 საკლასო ოთახი ნებართვის გარეშე გადასცე, რომლის ღირებულებაც ნამდვილად არ არის ცოტა. და შესაბამისად არანაირი იურიდიული საფუძველი და არანაირი შემოსავალი სკოლას აქვს. სანამ სკოლის ეზოში საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა, სკოლის მნეს უთხოვეთ ეჩვენებინა ის ოთახები, რომლებშიც მოზარდთა განვითარების სტუდია ფაქტობრივად ფუნქციონირებდა. ერთი ოთახი არის იქეთ, ოღონდ ახლა დაკეტილია ეს. აქ არის მოზარდთა განვითარების სტუდია, ეს ორი ოთახი უკავია, მაგრამ ამჟამად დაკეტილია. მერხები დგას, კამები დგას. და აქ გაკვეთილების მერე მოყავთ ბავშვები და აქ არიან სანამ მშობლები მოაკითხავენ. ეს ოთახია ერთი. გახანძილებული სამბავზე არიან მოსულები.
აი გახანგრძლივებული მოზარდთა განვითარების სტუდია. ეს ოთახი დაკეტილია, მასწავლებელი ალბათ იქით არის სამი. რამდენი ოთახი აქვს მოზარდთა განვითარების სტუდიას? ორი ის. ორი მეორე სართულზე. და ორი ეს. ეფსი. ჯამში ინსპექტორების მომენტისთვის 8 ოთახში იყვნენ განაწილებული. აქიდან ორი ფართი, ორი ოთახი ჰქონდათ იჯარით აღებული და ამაზე ჰქონდათ ნებართვა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტის განმარტებით, სახელმწიფო ქონებით უნებართვო სარგებლობა მნიშვნელოვანი დარღვევაა. დირექტორი უშუალოდ პერსონალურად არის პასუხისგებელი სკოლისათვის გადაცემული ქონების განკარგვისა და ბიუჯეტის მიზნობრივად ხარჯვაზე. ჩვენ სხვა სკოლის დირექტორსაც ვკითხეთ, ვინ არის პასუხისმგებელი თუ ფასიანი გახანგრძლივებული ჯგუფი ფუნქციონირებს საკლასო ოთახში, რომელზეც სათანადო ნებართვები არ არის მოპოვებული. ზოგადი განათლების კანონში წერია, ყველაფერი დირექტორს თავის მოვალეობები გაწერილი აქვს. რა ვარ მე, ის მე მთელ სკოლაზე პასუხისმგებელი ვარ, ბიზნეს საღამოზე 3 საათამდე სასწავლო პროცესიცაც და 3-დან დანარჩენი მე ყველაფერზე. 53 საჯარო სკოლის გახანგრძლივებულ ჯგუფში მყოფი მოსწავლეების მშობლები ფულს მოზარდთა განვითარების სტუდიას უხდიდნენ, რომელიც არაკომერციული ორგანიზაციაა. სტუდიის დირექტორი საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით მარიამ გოცირიძეა. სკოლის გათავისუფლებულ დირექტორს ვკითხეთ, იცნობდა თუ არა ის მარიამ გოცირიძე, სანამ სტუდია სკოლის მოიჯარე გახდებოდა? კი, ვიცნობ. ანუ ადიბის ნაცნობა იყო დაცში? არა, უბრალოდ ვიცნობდი, ხა არ მახსოვს საიდან ვიცნობ. ერთ-ერთ ორგანიზაციაში მუშაობდა ასევე, სადაც მე ბევრ სხვა ორგანიზაციებთან ერთად მიწევს შეხება, თუმცა როგორც კი ეს ეხება აუქციონს, ანუ კონკრეტული რაღაცა პარტიის იჯარით აღება, აქ პირადი ნაცნობობის, არნაცნობობის გათვალისწინება არის აბსოლუტურად გამორიცხული, იმიტომ რომ აუქციონი არის ელექტრონული წესი, სადაც მე აბსოლუტურად ვარ საჯარო მონაწილეობ, მოკლედ აი ამ აუქციონის ჩატარებაში. ჩვენ გვინდოდა მარიამ გოცირიძისთვისაც გვეკითხა, მისი ორგანიზაცია საკლასო ოთახებით უნებართოდ რატომ სარგებლობდა. მასთან დაკავშირება ვერ მოახერხეთ. მან არც ტელეფონზე და არც რეესტრში მითითებულ ელექტრონულ მისამართზე გაგზავნილ წერილზე გვიპასუხა. სკოლის ყოფილმა დირექტორმა განმარტა, რომ საკლასო ოთახებით უკანონო სარგებლობის ფაქტი თებერვალში თავადაც შენიშნა და თავის მოადგილეს დაავალა სიტუაციის გამოსწორება. წერილობით არ გამოგხილებია სიტყვა გავხა. დაი რეაგირება რა მოყვა ამას მე? რამდე რაღაცა პერიოდის განმავლობაში საგაკეთებლო პროცესის შემდეგ აკონტროლებდა აი ამ. თუმცა რომ მოვიდა ინსპექცია, ისე დახტო რიგვე საგდელი. იმიტომ რომ არ აკონტროლებდა. პასუხისგებლობა ვის იდგება ამ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, ნაწილობრივ დგება ჩემიც და მათ შორის მოადგილეს. ანუ თქვენ რაღაც თქვათ, რაც დირექტორის მოვალეობა იყო, ამბობთ რომ იქ რაღაცა თქვათ ვერ შეასრულეთ ის მოვალეობა. ჯერობნათ. მე ამას, ანუ თითოეულ ამ არგუმენტს, რომელიც აქ არის, თქვათ, რა ტიპის კონტრარგუმენტები აქვს. ანუ არის ისეთი, რომელიც აბსოლუტურად უაზროა არარსებულია და ვთვლი, ანუ საერთოდ გავაბათილებ კონკრეტულ არგუმენტებს, მაგრამ არის არგუმენტები, რომელიც იმ სიმძაფრით არის დახატული და გადმოცემული, რომელიც არ იკვეთება არც კონკრეტულ ქმედებაში და არ მიუყენებია ზიანი არც სკოლისთვის და არც არ ყოფილა პირადი დაინტერესების წინაპირობა. თქვენ საუბარია ისეთ გადაცდომებზე, რომელშიდაც მითითებულია, რომ არის სისხლის სამართლის დანაშაულებრივი ნიშნების შესაბამისად ეს დასკვნამდე პროკურატურას მიეწოდა. ყველაფერს რაღაც საერთ იურიდიული და სამართლებრივი მიმართულება აქვს, ზუსტად სასამართლომ და იმჭერო ზუსტად ამის ხარისხზე და სასამართლო იტყვის ამაზე, რომ რამდენად იკვეთება ამაში დანაშაულის ნიშნები. აქციის დროს 53 სკოლაში იყვნენ პედაგოგები, რომლებიც ცხების პროტესტის მიუხედავად გაკვეთილებს მაინც ატარებდნენ. ასეთ პედაგოგებს მოსწავლეები შეძახილებით ხვდებოდნენ და ცდილობდნენ სკოლიდან გაეძევებინათ. პროტესტის მონაწილე პედაგოგები და მოსწავლეები დირექტორის გათავისუფლების შესახებ გამოცემული ბრძანების გაბათილებას ითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ხვალიდან სკოლაში ისევ სასწავლო პროცესის ჩაშლით იმუქრებიან. ერთადერთი საგანი, რომელსაც ისინი გასულ კვირას დაესწრნენ, სკოლის ეზოში დადგმულ მერხებზე ჩატარებული სამოქალაქო განათლების გაკვეთილი იყო.